ინო ტავლალაშვილი, ირაკლი ბარამიძე, ამირან ბერიძე, გოჩა ტაკიძე, ლევან ლორთქიფანიძე, მინური აბულაძე. საარჩევნო ბლოკი პაატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის საქართველოს პარლამენტში მოსახვედრად აჭარიდან ამ შემადგენლობით იბრძოლებს. მაჟორდაკ დეპუტატობის კანდიდატები ამ მრჩევლს ბათუმში დღეს პაატა ბურჭულაძემ წარუდგინა. პარტიის ლიდერებმა დღესვე დაასახელეს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები უმაღლეს საბჭოში. აქ კენჭს მალხაზ ნაკაშიძე, ბექა დიასამიძე, ზვიად ბოლქვაძე, დავით მანელიშვილი, ჯემალ ბერიძე და დავით გათენაძე იყრიან. პაატა ბურჭულაძემ სიტყვით გამოსვლისას აღნიშნა, რომ რეგიონში საპასუხისმგებლო თანამდებობებზე აჭარლები არ არიან დანიშნული. ამიტომაც მისი გამარჯვების შემთხვევაში იგი მაღალ თანამდებობებზე აჭარლების დასაქმებას გეგმავს. მე ვიცი რა აწუხებს აქ ხალხს. ხალხს აწუხებს, რომ აჭარლები არ არიან აქ მთავარ თანამდებობებზე. აჭარელი უნდა იყოს მთავარ თანამდებობაზე რამოდენიმეზე მაინც. ეს აუცილებელია ჩემი საზრით. ეს არის ძალიან ცუდი მაგალითი. აფხაზეთისთვის და ოსეთისთვის. ეს არის ძალიან ძალიან კარგი არის მნიშვნელოვანი ყველა რეგიონისთვის. ან ბათუმელი კახეთში, ან აჭარელი თბილისში და ასე შემდეგ. როგორც ყველაფერი მნიშვნელოვანია, მე უბრალოდ რაც აწუხებს დღეს ხალხს ბათუმში და აჭარაში. მე ეს გადმოვეცი და მე ვეთანხმები მათ. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდი არასამთავრობო ორგანიზაციაში, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, რომელთაც აღმაკივა, რომ ძალიან ბევრი ვისაუბრე და ვისწავლე პირველ რიგში ადამიანის უფლებების და არა მარტო დაფასება, არამედ ამ უფლებებისათვის ბრძოლა. ჩემი ნებისმიერი დღე. თუ კი რა თქმა უნდა, მე პარლამენტის წევრი გავხდები და იწყება სწორედ ადამიანის უფლებების დაცვა და დამთავრდება ადამიანის უფლებების დაცვა. ჩვენ ვართ ყველაზე პროფესიონალთა გუნდი, ამ ბლოკში გაერთიანებული არის პარტიები, რომელსაც აქვს კონკრეტული ხედვა, კონკრეტული პროგრამა. თუ როგორ უნდა განვითარდეს საქართველოს ეკონომიკა, როგორ უნდა მოაგვაროთ ის კონკრეტული პრობლემები, რომელიც ბათუმელებს აწუხებთ, აწუხებთ მოქალაქეებს აჭარის სხვადასხვა რაიონებში და მე მაქსიმალურად შევეცდები, რომ ვიმუშაო თითოეულ მოქალაქესთან, წარმოადგინო მათი ინტერესები აჭარის უმაღლეს საბჭოში, აქტიური მონაწილეობა მივიღო საკანონმდებლო საქმიანობაში და ვიყო დამცველი მათი ინტერესების.